Banu Merabeșulis ეს განცხადება მის პირად მოსაზრება ჩიაფასეს ხაბეიშვილის გუნდის წევრებმა, რაც შეეხება მელიას პლანკს, მათი თქმით ბანო მერაბეშულის განცხადებების შედეგი მხოლოდ დესტრუქცია. Პოლიტიკურ შეფასებებს უფრო ვრცლად ნინო არღულიანი გაგვაცნობს. Ქეთი ორად გაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით პოზიციებიც ორად იყოფა. ლევან ხაბეიშვილის გუნდის წევრები უკვე რამდენიმე დღეა მერაბიშვილის დაცვას უშედეგოდ ცდილობენ. ნიკა მელიას გუნდის წარმომადგენლები კი ნაციონალური მოძრაობის ხერხემალს ტყუილსა და ცილისწამებაში ადანაშაულებენ. ვანო მერაბიშვილი ამჯერად ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ ჰქონდა სათანადო რეაგირება უკრაინაში მიმდინარე ომზე და ნაციონალური მოძრაობა სათანადო დაარიყენებდა ქუჩაში გამოსულ მოქალაქეებს პოლიტიკური მიზნებისთვის. Ანუ ნაციონალური მოძრაობის არაფორმალური მართველი ამჯერად აქებს ლევან ხაბეიშვილს და აკრიტიკებს ნიკა მელიას. Პირადი პოზიციით ეს იყო რა თქმა უნდა მისი პირადი პოზიცია. Დანარჩენი ამ აქციებთან დაკავშირებით ნაციონალურ მოძრაობას ყავს ახალი თავმჯდომარე, ახალი სამდივნო, ახალი პოლიტიკური საბჭო და პარტიაში გადაწყვეტილებებს იღებენ სწორედ ეს ადამიანები. ვანო მერაბიშვილი დიდი ხანი აღარ არის პოლიტიკაში და შესაბამისად მისი პოზიციები უნდა აღვიქვათ როგორც მისი ცალკეული პიროვნების პოზიცია. Ну, ეხა უკვე ტყუილებითაც გამოდის, რომ თურმე ჩვენ ხმას არ ვიღებდით უკრაინასთან მიმართებაში. Ეხა, ну, ესეთი რამე მოვისმინე, ეხა მაგ ინტერვიუში წარმოუდგენელია. Რამდენი ადამიანი იყო ჩასული ჩვენგან, ჩვენი პარტიიდან, რამდენ განცხადებებს და ზოგადად ეხა თუ, არ ვიცი, ნიშნის მოგებით საუბრობდა ეხა უკრაინულ ტელევიზიასთან, ამასთან დაკავშირებით, რომ თურმე ჩვენ ხმას არ ვიღებდით უკრაინის საკითხებთან მიმართებაში, ну, არ ვიცი, რაში ჭირდება ასეთი ტყუილები, არ ვიცი მე, ეხა მაგითი არ მგონია რამე მოიგოს, იმიტომ რომ ну, ელემენტარულია ეხა სიმართლეს ვერ წაშლი. Სწორედ გამიგეთ, ახალი მენეჯმენტი ნაწილი იყო, დიდი ნაწილი იყო ძველი მენეჯმენტი. შესაბამისად, მათზეც იგივეს ამბობს, რომ თურმე საერთოდ ხმას არ იღებდნენ უკრაინასთან მიმართებაში და ვინმე თურმე უვინმეს უგრძალავდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით ან აქტიურობას ან პოზიციის გამოვლენას. ვერ გეტყვით. Ცუდი პროცესებია, ცალსახად, არა მარტო პარტიის შიგნით, კიდევ ერთხელ ამბობ რა, რომ ეს არა მარტო პარტიის შიგნით აზარალებს არსებულ ისედაც არც თუ ისე მარტივ მდგომარეობას, ხელს უშლის საერთო საქმეს. Ნაციონალური მოძრაობის მთავარი პრობლემა არა პარტიის შიგნით არსებული დაპირისპირება, არამედ მთავარი პრობლემა პარტიის დესტრუქციული პოლიტიკა. ამაზე დღეს მათ მართველმა პარტიამ კიდევ ერთხელ მიუთითა. ამ ინტერვიუს შემდეგ მართველი გუნდის წევრები კიდევ ერთხელ დარწმუნდნენ, რომ ვანო მერაბიშვილი უკვე დიდი ხანია წარსულის პოლიტიკოსია. Ეს პოლიტიკური ფარისევლობა კიდევ ერთხელ გულაგების შემქმნელი პარტია, რომ საუბრობს ან დემოკრატიაზე, ან უფლებებზე, ან 9 აპრილთან საერთოდ რომ ცდილობს თავისთავად გააიგეოს ამ მნიშვნელოვან თარიღთან. Ამით აჩვენებენ ისინი, რომ ყველაფრის გაუფასურება შეუძლიათ საკუთარი ყოფნით შორია ახლოს. ამიტომ კიდევ ერთხელ რეაქცია არის მარტივი ამ ყველაფერზე საზოგადოებამ უკვე ბევრჯერ დაანახა ნაციონალურ მოძრაობას, რომ მათი რადიკალური ქმედებები არ იქნება მიღებული. რეალურად მათი წარუმატებლობის მთავარი მიზეზი არის არა ის, რასაც ერთმანეთს აძახებენ, არამედ ის, რომ მათ უკავიათ ისეთი პოზიცია, რომელიც არათავსებადია საქართველოს სასიცოცხლო მნიშვნელობის მქონე გარემოებებთან, ამიტომ და ინტერესებთან. ამიტომაც არის, რომ აი ეს ბრალდებები ვიღაცა მეტად აქტიურობდა, ვიღაცა ნაკლებად აქტიურობდა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი სინამდვილეში მეორე ხარისხოვანია, სინამდვილეში მათი წარუმატებლობების მიზეზი. Გახლავთ სრულიად სხვა გარემოებები და შესაბამისად უკი, რაც უფრო დროულად მიხვდებიან ამას ყველაფერს, რასაკვირველია იქნება მათთვის უკეთესი. ნაციონალური მოძრაობის არაფორმალურ მართველს პოლიტიკურ კულისებში ყოფნა რომ მობეზრდა, ამაზე მეტყველებს მისი ინტერვიუები, რომელიც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საკმაოდ ბევრი ვნახეთ. ვანო მერაბიშვილი, რომ ნაციონალური მოძრაობის არაფორმალური მართველია, ამას ის თითქმის ყველა ინტერვიუში ადასტურებს, მათ შორის მისი განცხადებებით დასტურდება ისიც, რომ 9 აპრილს პარტიის მიერ დაანონსებული აქციის უკან სწორედ მერაბიშვილი დგას. Madlobanino Arhulias.